27 სექტემბერს აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის მორიგი დაპირისპირება დაიწყო. ტრადიციულად ორივე მხარეს საბრძოლო მოქმედებების დაწყებაში მოწინააღმდეგეს ადანაშაულებს. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ალჰამ ალიევის განცხადებით, სომეხმა სამხედროებმა ცეცხლი გახსნეს აზერბაიჯანული დასახლებების მიმართულებით. სომხეთის პრემიერ-მინისტრის ნიკოლო ფაშიანანის განცხადებით კი ცეცხლი პირველმა აზერბაიჯანულმა მხარემ გახსნა. აღსანიშნავია, რომ ეს 1991-94 წლების სომხეთ-აზერბაიჯანის ომის შემდეგ ყველაზე მასშტაბური სამხედრო დაპირისპირებაა. მთელმა მსოფლიომ ნახა ორივე მხარეს განადგურებული ტანკები და დაღუპული სამხედროები. აზერბაიჯანის მიზანს წარმოადგენს საბჭოთა აზერბაიჯანის შემადგენლობაში მყოფ ტერიტორიებზე კონტროლის აღდგენა. უკანასკნელი 2000 წლების განმავლობაში აზერბაიჯანი უზარმაზარ თანხებს ხარჯავს შეიარაღებაში. მისი თავდაცვის ბიუჯეტი 2.3 მილიარდ დოლარს შეადგენს. შედეგად აზერბაიჯანული არმია თითქმის სრულად აღიჭურვა მოდერნიზებული ტექნიკით და მისი საბრძოლო უნარები მნიშვნელოვნად გაიზარდა. ცხადია, აზერბაიჯანის შეიარაღებაზე იმდენ ფულს ტყუილად არ ხარჯავს. მოსახლეობაც უკვე წლებია მოუწოდებს ალიევს, რომ კონფლიქტი ერთხელ და სამუდამოდ გადაჭრას. ამიტომაც 27 სექტემბერს დაწყებული დაპირისპირება შეიძლება შეფასდეს, როგორც აზერბაიჯანის მხრიდან ყარაბაღზე კონტროლის აღების მცდელობა. მაგრამ მარტივი არ იქნება იმისთვის აზერბაიჯანის პირველ რიგში რუსეთის ნეიტრალიზება სჭირდება, რომელიც სომხეთის მოკავშირეა, თუმცა რუსეთის ნეიტრალიზაციის შემდეგ სომხეთის დამარცხებაც არ არის ძალიან მარტივი. სომხეთის მიზანს ამ შემთხვევაში ყარაბაღზე კონტროლის შენარჩუნებას წარმოადგენს. ამიტომ მათ გეგმებში ახალი ომი ნამდვილად არ შედის. სომხეთის არმია ჯერჯერობით მეტნაკლებად ართმევს თავს დასახულ ამოცანას და იგერებს აზერბაიჯანის შემოდევას. უნდა ითქვას, რომ მთიან ყარაბაღში გამაგრებულ სომხურ არმიას ადგილმდებარეობის მხრივ დიდი სტრატეგიული უპირატესობა აქვს, თუმცა აზერბაიჯანელებმა მაინც შეძლეს რამდენიმე სიმაღლის აღება და მნიშვნელოვან პოზიციებზე კონტროლის დამყარება, რითაც შემდგომში უფრო გაუადვილებად შეტევის გაგრძელება. რაც შეეხება რეგიონში ორი მნიშვნელოვანი მოთამაშის, რუსეთისა და თურქეთის მიზნებს, უნდა ითქვას, რომ ყარაბაღში ომის დაწყება არც მათ გეგმებზე ასხამს წყალს. თურქეთი სირიაში ომშია ჩაფლული, როგორც ვიცით, რომელიც თითქოს დასასრულს უახლოვდებოდა და მაინც დიდი პრობლემები იქ თურქეთის არმიას არ აქვს. თუმცა ცოტა ხნის წინ თურქეთმა უკვე საბერძნეთის ტერიტორიებს დაადგა თვალი და ლამის ორ ქვეყანას შორის საბრძოლო მოქმედებები დაიწყო. როცა საბერძნეთის საზღვაო აკვატორიაში თურქეთმა გემები გაგზავნა, ასე რომ ყარაბაღის კონფლიქტი თურქეთი ვერაფერს მოიგებს. წაგებით კი შეიძლება ბევრი წააგოს, თუ კონფლიქტი გაღრმავდება და რუსეთთან აღმოჩნდება ომში ჩაფლული, იმიტომ რომ ამხელა იმპერიას ამხელა ტიტანს რომ შეებრძოლები, მაინც ნელია, თუმცა თურქეთიც ძალიან ძლიერია, ამიტომ ესე შევადარებთ. ანალოგიურად რუსეთისთვისაც დამატებითი თავსატეხია ყარაბაღის კონფლიქტი. რუსეთისთვის სომხეთი ერთგული დასაყრდენია სამხრეთ კავკასიაში და ამ ერთგულების ფასად რუსეთიც ყველანაირად ეხმარება სომხეთს. იცავს მას თურქული საფრთხისგან და ეხმარება თანამედროვე შეიარაღებით. ამიტომ თუ კონფლიქტი გამწვავდა და აზერბაიჯანმა წარმატებას მიაღწია, რუსეთი იძულებული იქნება მოკავშირის დასაცავად უფრო მკაცრ ზომებს მიმართოს. თუ ასე არ იმოქმედებს, მაშინ მისი როგორც მოკავშირის იმიჯი მნიშვნელოვნად დაზარალდება. რუსეთის მოკავშირის, სომხეთის დასუსტება და ტერიტორიების შეკვეცა სამხრეთ კავკასიაში არც რუსეთის გეგმებში არ შედის. ყველაზე საინტერესო ჩვენთვის საქართველოს მდგომარეობაა. შესაძლოა ჩვენი ქვეყანა ომში მისდაუნებურად აღმოჩნდეს ჩართული. საქმე ისაა, რომ აზერბაიჯანი, თურქეთის და სომხეთ-რუსეთიც ერთმანეთს საქართველოს გავლით უკავშირდებიან, რადგან ერთმანეთთან საზღვარი არ აქვთ. თუ რომელიმე ქვეყანა გადაწყვეტს თავის მოკავშირეს მიეხმაროს, ამისათვის მისმა ჯარმა საქართველოს ტერიტორიაზე უეჭველად უნდა გაიაროს, რაც საქართველოს მთავრობის ნებართვის გარეშე ვერ მოხერხდება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, საქართველო იმ შემთხვევაში გაატარებს სხვა ქვეყნის შეიარაღებას, თუ კი ეს საქართველოს ინტერესებში იქნება. თუმცა მე ვიტყოდი აქვე და დავძენ, რომ რაღაც მოგება უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ ჯარს გავატარებთ, თუმცა ინტერესი გასაგებია, მაგრამ აქ მოგებაც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რაღაცაში. თუ რუსეთი ან თურქეთი გადაწყვეტს ომის შემთხვევაში ჯარები გაატარონ საქართველოზე, მაშინ ნეიტრალიტეტის დაცვა შეუძლებელი გახდება და ეს ორი არჩევანი გვჩება. ან ნებართვა მიცეთ სხვა ქვეყნის არმიას ჩვენს ტერიტორიაზე გაიაროს, რითაც ავტომატურად მისი მოკავშირე ხდებით, ან მას ომი უნდა გამოუცხადოთ. ძალიან ორივე მხრივ ძალიან ცუდ სიტუაციაში ვდგავართ. ერთ ხარეს თუ დავიჭერთ, მეორე მხარე იქნება ჩვენი მტერი და ანალოგიურად გრძელება რა ანტიპათებია ერთმანეთის. ასე რომ საქართველო რთულ სიტუაციაში აღმოჩნდება. ჩვენ ან თურქეთი აზერბაიჯანის მხარეს მოგვიწევს ომი, ან რუსეთ სომხეთის. თუმცა მოსახლეობაზე მეტად რომ არ შევაშინოთ და ცოტა დავამშვიდოთ, ისიც უნდა ითქვას, რომ მოვლენების ასე განვითარების შანსი ძალიან მცირეა და
შეიძლება ითქვას, რომ 100,000-დან, ერთი, რადგან ამხელა მასშტაბის ომი რეგიონში არც ერთ სახელმწიფოს არ აწყობს, მით უმეტეს ასეთ ვითარებაში ძალიან ეკონომიკური სიმძიმეა მთელს მსოფლიოში კორონას გამო. ყოველ ვარიანტში ძალიან ცუდ სიტუაციებში ვართ. ახლა პატარა მიმოხილვასაც გავაკეთებ, თუ კი ჩვენ დავიჯერთ თქვათ სიტყვაზე რუსეთის მხარეს ის უკვე სხვა ტერიტორიებსაც წაგვართმევს და უფრო იბატონებს კავკასიაში ესეთი თეზა მაქვს რა ჰიპოთეზა მაქვს და თუ კი დავიჭერთ თურქეთის მხარეს და აზერბაიჯანის მხარეს შესაძლებელია 100%-დან 20% ან 40% რომ თურქეთს არ გადაუტრიალდეს ჭკვა და დაგვალჯიდოს, რადგან ასე თუ ისე დიდად ღალატი ესე ვთქვათ, როდესაც თურქეთთან ხარ, ბევრს არ ახსოვს ისტორიის მანძილზე, ასევე ნატოსთან არის, როგორც ვიცით და რა ვიცი, რაღაც ვიცი რომ ბაზები და რაღაც გარკვეული ჯარი არის თურქეთის ტერიტორიაზე ნატოსი თუ ისა ნატოს მხრიდან. ამიტომ რა ვიცი ძალიან დიდი ჩიხში ვართ პირადად ჩვენ ამ დროს უკვე რაღაც უნდა ვნახოთ ეკონომიკური მოგება, რადგან ჯერ ეკონომიკურად უნდა წავიმართოთ და არა რაღაც ჯარით. ჯერ ჯარი ვერ გვეყოლება თუ ეკონომიკა არ იქნება. ძალიან მარტივი საკითხია და ლოგიკური. ამიტომ ეკონომიკურად ძალიან მოვიკოჭლებთ და რაღაც უნდა ვიხელთოთ. შესაძლებელია თუ ჩვენ თურქეთის მხარეს დავიჭერთ აზერბაიჯანის მხარეს. ძალიან ძლიერი ბრძოლა გაიმართება, მაგრამ თუ კი გამარჯვების შემთხვევაში, ანუ თურქეთს გულისხმობ, თუ კი მისი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენს ხო ავტომატურად ვიქნებით გამარჯვებულები, დავჯილდოვდებით, შესაძლებელია აფხაზეთიც დავიბრუნოთ, მაგრამ არის მეორე ვარიანტი, შეიძლება თურქეთმა უკვე აჭარაც მოითხოვოს და უკვე რაღაც ტერიტორიები დაიბრუნოს. მე მგონი საინტერესო ვიდეო გამოგვივიდა, ეს პატარა ჩემი რევიუც იყო, ესეც რაღაც ჰიპოთეზა წარმოგიდგინეთ, ასე თუ ისე მიმოხელვა იყო, პატარა ანალიზი, შემდეგში უკვე ვისაუბრებ თუ რატომ ვერ აიღო აზერბაიჯანმა ყარაბაღი, როცა ასეთი ძლიერი იარაღები აქვთ, რამდენიმე ხნის უკან კიდევ იყიდეს ძალიან ძლიერი ტანკი ისრაელისგან და ამიტომ რა ვიცი ესეთ არ უნდა გაუჭირდეთ, მაგრამ სომხეთი მაინც სჯობს შორს მსროლელი რაკეტებით. დაგემშვიდობებით და თუ კი მოგეწონებათ, კიდევ გადავიღებ ვიდეოს ამ საკითხზე რა.